მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ვწერ მორიგ ვიდეოს დღეს. Საჯარო გაშლა იქნება და ეხება ასეთ თემას. შეგაყვარათ თავი და თვითონ კი გადგა. Ვნახოთ, როგორ ჩანს ეს ურთიერთობა. Სიტუაცია, ურთიერთობა, როცა ქალბატონს შეაყვარებს პარტნიორი თავს და თვითონ გადის მე ურთიერთობიდან. Რა არის ეს? Რა ფენომენია და მამაკაცებს საერთოდ რა შეჭირდებათ აი ასეთი რამეები? Მოკლედ, ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ. Ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ტარო. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ეს ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. აი აქ ჩანს. Მე ამ არკანს ასეთნაირად გავშიფრავდი მაგალითად. Ეს არის სამართლიანობის არკანი, რაც ხდება ახლა თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. თქვენ გიცავთ თქვენი სამყარო, თქვენი მფარველი ანგელოზი. გიცავთ რაღაცა უფრო მეტი საშიშროებისგან. Ეს არის სამართლიანობის არკანი. Თითქოს სამართლიანობა აღდგება, იცით რაღაცნაირად. Რის გამო, რა მოხდა? Წარსულში თქვენთან რა მოხდა? Გულის ტკივილი, რაღაცის გამო. ვიღაცას შეაქციეთ ზურგი? Იგივეს გიკეთებენ თქვენს. Აი ასეთი სიტუაცია. Აი, ვიღაცის ცხოვრებიდან გადიხართ და თითქოს თქვენს ვიღაცა აი ეს ზურგს გაქცევთ. Ვნახოთ ის ვიღაცა როგორ ჩანს ახლა. თქვენ და ის როგორ ჩანხართ თქვენ და ის. Ეს თქვენი დარდი ჩანს თქვენს პარტნიორზე და ფიქრობთ და გრძნობთ კიდევაც რომ ეს ურთიერთობა მიიპარება, ეს ურთიერთობა გადის, ეს გრძნობები გადის და ფიქრობთ ამაზე და ნერვიულობთ და მოწყენილი ხართ. Მაგრამ მეორეს მხრივ ნახეთ რა ჩანს აქ. Აქ არის სამიანის კვერთხები. Პერსპექტივა ჩანს, რომ თქვენ აი ამ დარდში რომ ხართ, თან პერსპექტივას უშვებთ ხელიდან, რაღაცა პერსპექტივას. Პერსპექტივას, რომელიც სამყარომდან მოდის, როგორც დახმარება. Რა არის ეს პერსპექტივა? თქვენ გეცოდინებათ ალბათ. Ფინანსური, მატერიალური კეთილდღეობა, რაღაცა კარიერული წარმატება, რომელსაც ვერ ამჩნევთ, რომელსაც ზურგი შეაქციეთ. Რაღაცა არის, რაღაცა პერსპექტივა ვნახოთ. Შევხედოთ. Ტრაგედიათ ნუ აქცევთ თქვენს გრძნობებს, თქვენს სიყვარულს. Ნუ გადააქცევთ ტრაგედიაში, იმიტომ რომ აქ ჩანს კოშკი. კოშკი ეს არის რღვევა, ეს არის წერტილის დასმა, ეს არის ყველაფრის განადგურება. ამიტომ არ უნდა მიიყვანოთ აქამდე, გესმით? Ისე უნდა შეიყვაროთ პარტნიორი, ისე უნდა შეიყვაროთ ადამიანი, რომ დაუშვათ დასრულდეს ხო ეს ტრაგედია და არ იქცეს თქვენთვის ხალხმა. არ იქცეს ტრაგედიად. ყოველთვის უნდა შეგეძლოთ რაღაცა სამოძრაო ადგილი უნდა დაიტოვოთ გონებაში. უკან დასაბრუნებელი გზა ყოველთვის უნდა დაიტოვოთ. მთლიანად არ უნდა ჩახვიდეთ აი ამ გრძნობებში თავდაყირა. აქ ჩანს თქვენი კმაყოფილება, მატერიალურად გიმართლებთ სხვათაშორის. Მატერიალურად, ფინანსურად გიმართლებთ. Მაგრამ პირადში ეხლა ამ ეტაპზე ცოტა აი ასეთი რაღაცა რყევებია. Მატერიალურად კი ბატონო. Მატერიალურადაც გიმართლებთ. Წარმატებაც გელოდებათ, ძალიან დიდი ცეცხლოვანი წარმატება გელოდებათ. რასაც თქვენ აპირებთ. Ჯერ ნაბიჯები არ გაქვთ გადადგმული, მაგრამ იდეაში გაქვთ. Და თქვენი, მე მგონი ხედავთ ხო, დიდი ბედნიერება ჩანს აი აქ რაღაცა. ესე ჩანს კიდევაც. Ცხრიანის თასებია ეს. დიდი მხიარულება მატერიალურ კეთილდღეობასთან დაკავშირებით. ასე ვთქვათ, გამარჯვება. Კეთილი, ვნახოთ ახლა ჩვენ და რამ დროს რა შვება თქვენი პარტნიორი, რომელიც გპირდებოდათ სიყვარულს, კოშკებს გიშენებდათ, ისა, ესა, ოჯახს შევქმნით, ბავშვები გვეყოლება, შენ დაგემს გავსება, იმიტომ რომ შენ ლამაზი ხარ და ჩვენ ესეთი ლამაზი ბავშვები გვეყოლება და ასე შემდეგ. მოკლედ, ეს ახასიათებთ მამაკაცებს ესეთი დაპირებები, თავბრუ დამხვევი დაპირებები და ამ დროს რა ხდება? ქალს უყვარს ყურებით, მამაკაც თვალებით. ხო და გიყვარდებათ, აი ასეთნაირად ქალბატონებო.
Bilit, bilit diplomatiuri. Sitqebit, tkven advilat ebmevit maxeshi. Tkveni partneri rashveba am dros. Ragatsia. A, tkveni partneri aseti katsia, nakhit? Tkveni partneri. Romelits moiazreba, rogorc tkveni meori nakhevari, magram. Ragatsia tkveni partneri. Sheumdgari. Sheumdgari pirovneba. Katsi vichobashi charchenili. Katsi izi aghtkinebuli, rogorc sheileba meati klaseli biji igos aghtkinebuli, ragats ai ese seksualurat aghtkinebuli. Magram იცით რა არის ახლა ეს სექსუალური აღდგენება ძალიან ბუნებრივი თქვენ ალბათ ისეთი კარგი ხართ რომ მასში აღზარით რაღაცა ისეთი ძალიან ისეთი ვნებები და სხვათა შორის ეს ვნებები და მუხტი მამაკაცისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რატომ იმიტომ რომ მამაკაცისთვის მამაკაცური პოტენცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ბუნებაში ესია ჩემო კარგებო მამაკაცისთვის აი ეს მამაკაცური პოტენცია ასე ვთქვათ მისი მამაკაცური ღირსება unda იყოს ყოველთვის დონეზე წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთი მამაკაცი არის ჩამქრალი და ეს მისი ჩამქრალი აი ეს პოტენცია ყველაფერზე აისახება მის საქმიანობაზე მის ჯანმრთელობაზე მის განწყობაზე გუნება განწყობაზე და მის დამოკიდებულებაზე საერთოდ სრულად ადამიანებთან ასეთ ადამიანს არ უხარი არაფერი მას თუ არ ექნა სექსი საყვარელთან ურთიერთობა ასეთ კაცს აღარ უხარია ცხოვრება გესმით? მამაკაც უხარია ცხოვრება, როცა უყვარს, როცა ყავს საყვარელი ქალი, როცა ყავს, ну თუნდაც საყვარელი ქალი არა, მაგრამ ქალი, რომელიც იზიდავს მას. აი ესე. ეხლა რაც შეეხება ამ სიტუაციას, მამაკაცი რატო გავიდა თქვენგან? ეხლა ეს არის მამაკაცის ტიპი, რომელსაც უყვარს, როცა უყვართ. Da, შეიძლება არც იყოს იმ ურთიერთობაში, მაგრამ იმითიც კმაყოფილდება, რომ ვიღაცა შეაყვარა თავი. Ასეთი ქალები შეიძლება ყავდეს მას ბევრი, 5, 10. Შეაყვარებს ქალს თავს, გადის მისი ცხოვრებიდან. Მერე კიდევ სხვას გაიცნობს, შეაყვარებს თავს, გადის მისი ცხოვრებიდან. Რა თქმა უნდა, ახლა ასეთი მამაკაცის პოტენციაში არის რაღაცა პრობლემა, ხო? მამაკაცი, რომელიც კმაყოფილდება მარტო ამითი რომ შეაყვაროს თავი ქალს და გავიდეს, შეაყვაროს და გავიდეს. ესე იგი, რაღაცა პრობლემა აქვს მას. ეს უნდა იფიქროთ, ხო? რატომ გავიდა ეს ადამიანი? შეგაყვარათ თავი და გავიდა, ხო? რაშია საქმე? ესე იგი, არის რაღაცა პრობლემა მასში და არის კითხვის ნიშნებიც. და ამ კითხვის ნიშნებთან პასუხი უკვე აღარ არის საჭირო. მამაკაცი, რომელიც შეგაყვარებთ თავს და ის რო გადის, უკვე აღარ ღირს მასზე ფიქრი. თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. Აქ ჩანს ამ მამაკაცის დამოკიდებულება ურთიერთობის გაგრძელებასთან დაკავშირებით თავის ატკიება არ უნდა რა. აი ესე. პასუხისგებლობის აღება არ უნდა, თავის ატკიება არ უნდა, სერიოზული ურთიერთობა არ უნდა და მithumetes დაოჯახება არ უნდა. მისთვის მთავარია კონდეს მატერიალურ კეთილდღეობა, კონდეს ფული და ასე შემდეგ. ესეც გამოჩნდა მამაკაცის აი ესეთი ტიპაჟი. Მოდით ახლა ვნახოთ თქვენ, რომელსაც შეგეყვარდა თქვენ ეს მამაკაცი, ასე ვთქვათ, ყურებამდე და ჩაფლული ხართ ამ გრძნობების თქვენ ამ მამაკაცის მხრიდან, აი ნახეთ, ეს მიყურებდა ეს არკანი. ლაპარაკობდი ამ მამაკაცზე და ამოვიდა ეს არკანი. მამაკაცის მხრიდან 0 გრძნობა. Ანუ ნახეთ რა ხდება, მან ექსპერიმენტი ჩაატარა თქვენზე, შეგაყვარათ რა? Tavi, da tkviton, tkviton gatka. Chemo kargo, amaze arts ki unda ifikrot da arts unda inerviulot. Ekhla vnakhot. Mamakatsi, romeltanats kondat 1 2 urtiertoba da shemdeg gadis. Vnakhot, rogor khedavt tken mastan. Esets 1 varianti, kho? Es uprosorot meore varianti. Pirveli varianti iqo, rotsa mamakatsi marto aqvarebs kalbatons tavs da gadis. Da მეორე ვარიანტი მამაკაცი რომელიც 1 2 ჯერ არის ქალთან ინტიმურად და შემდეგ გადის. აბა ვნახოთ 1 ამ ურთიერთობას როგორ ხედავს. ამ ურთიერთობას როგორ ხედავს? ეს ურთიერთობა მოიაზრება რაღაც ისე ბუნდოვნად მარტო ფიქრის დონეზე ოცნებაში. ოცნებობს და ფიქრობს ეს ადამიანი
რომ თქვენ ხართ მისთვის სასურველი ქალი. Ვნახოთ აბა რა მიმართულებით ხართ თქვენ სასურველი ქალი მისთვის. Ეს არის მეორე ვარიანტი მამაკაცის ტიპაჟის. Akat chan sheqvarebuli kali. Moglet kali aris susti ra. Sustia kali. Pirveli seksis mere, pirveli dapirebebis mere, diplomatiuri tkbilis saseqvarulo sitqvebis mere, egreve giqvardebat mamakatsebi, chemo kargebo. Andros kali unda iqos zalyan gonivrulat, zalyan chkvianurat da chota ar iqos diplomatiuri da chota tsivits. Vinaidan ai ar gaebat maxeshi. Ai ak chanhart tkven sevdashi rogor moiktset ranairat moiktset kondat urtiertoba da vaime ar tsavides chemgan da ar mimatovos da tsavides tu tsasasulelia tsavides tu tsasasulelia unda tsavides nakhot samqarom qvelaperi kargat itsis tkvenze uketesat vis ushvebs tkvengan vis ushvebs tkventan da ase shemdeg nakhot perspektiva აქ ჩანს ეს პიროვნება როგორც საყვარელი სტატუსი. ამკაც სხვა არაფერი არ უნდა, მარტო იყოს საყვარელი. ამ კაცისთვისაც ამ პერიოდში თქვენთან მიმართებაში აქვს მარტო აი ესეთი სურვილი, რომ იყოს ქალთან თავისუფალ ურთიერთობაში. არავითარი დაოჯახება, არავითარი ვალდებულებები. Და ამოვიდა კვერთხები. Ეს არის დიდი სურვილი, კი ბატონო. Თქვენი მხრიდანაც, მისი მხრიდანაც და სხვათა შორის. Ეს კაცი ბძანებელიც არის, იცით, ბძანებელი და ურთიერთობაში წამყვანი. Რომც მოინდომოთ მისგან გასვლა, არც გაგიშვებთ. Ну, რაღაცა პრობლემები შეგექმნებათ. Დაგიწყებთ ირგვლივ ტრიალს, შეგზღუდავთ რაღაცნაირად. Მოახდენს რაღაცა საქმიანობის შეფერხებას, შეგიშლით ხელს. Აი, რაღაცა ბერკეტები გააჩნი ამ პიროვნებას. Ნახეთ, აქ ამოდის მაგიური ნიშანი სალამანდრა. Ეს პიროვნება, მოკლედ, შეუძლია ამ პიროვნებას რაღაცეები. Და სხვათაშორის თავისთავად აძლევს ამის უფლებას. Აი, ეს არის ყველაზე ცუდი. თქვენ, როგორც მისი ნადავლი, ძნელად შეეგუება იმ აზრს, რომ თქვენ დააპიროთ მისგან გასვლა. Აი, ესე. Ვნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის, ეს არის მეორე ვარიანტი. Ეს არის მეორე ვარიანტი, თქვენი ემოციები ჩანს, წყალი, თასები, ტაროში საერთოდ არის ემოციები, ცრემლები, დარდი. Აი აქ ჩანხართ თქვენ თასების დედოფალი, ემოციებში მთლიანად, გრძნობებში. Აქ ჩანს კიდევ ნახეთ თქვენი ურთიერთობა და მინდა გითხრათ, რომ დიდი სიხარული ჩანს აქ, მაგრამ მეორეს მხრივ არის ერთი მაგრამ ის, რომ ეს ურთიერთობა რამდენად გრძელვადიანი იქნება, იმიტომ რომ არ არის საფუძველი. Აქ ჩვეულებრივი კაპიტალური სახლის ნაცვლად არის რა ქვია იმას, ნაჭრის, რას ეძახიან ამას, კარავი. კარავი, ხო? Არ არის რაღაცა სიმყარე. Არ არის სიმყარე თქვენს ურთიერთობაში და ეს თქვენს კარგად იცით. Მოგეთ, აი ასეთი სიტუაცია ჩემოკარგო, გრძელვადიანი გაშლები, აი ასე საჯაროდ არ იშლება. Ამ ეტაპზე ესე ჩანს თქვენი ურთიერთობა. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მისმენდით. Ой, თან აი ნახეთ, ესეც ამოვიდა. Ამ მამაკაცზე. Აი ნახეთ, როგორი ტიპია. Სულით მარტო ადამიანი, რომელიც განსაზღვრავს თავის ცხოვრებას თვითონ, მარტო ერთპიროვნულად, არავის არ უგდებს ყურს. უნდა და აკეთებს, უნდი ხართ და არის. არენდომებით ძალიან ისე მშვენივრად გავა ერთ ჩვენიერ დღეს, ისე რომ წარფსაც არ შეიხრის. Არც იმას გაითვალისწინებს თქვენ როგორ დაგტოვებთ, სევდიან სულ შეყვარებულს. Ასე რომ გაითვალისწინეთ, ვისაც გენიშნებათ ეს სიტუაცია. Ასეთ მამაკაც სანამ ის გავიდოდეს თქვენგან, თქვენ უნდა გახვიდეთ, რომ მე არ დაიტანჯოთ გრძნობებით. Და თქვენი პატივმოყვარეობაც არ იყოს შელახული, იმიტომ რომ შემდეგ ეს პატივმოყვარეობა არ მოგასვენებთ გესმით? ის პატივმოყვარეობა, როგორ გავიდა, რატო გავიდა, როდის მოვა, რომ მე არ შემოუშვა სახლში და როდის მოვა და მე ეს პასუხი უნდა დავახვედ, რომ აი ეს სურვილი რომ არ გქონდეთ, ეს სურვილები რომ არ დაგრჩეთ, ხო? Amitom, asit imama kacisgan pirveli unda gavides kali.
აი ესე, რომ თავს გრძნობდეთ გამარჯვებულად, ჩემო ქალბატონებო, ესეც ჩემგან როგორც პატარა ხრიკი. Დიდი მადლობა, რომ მისმენდით, დიდი მადლობა, რომ მომყევით თავიდან ბოლომდე და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ქვემოთ. Titoi tkveni like-i umnishnovanesia chemtvis, tkventvis, tarosvis gansakutrebi da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rats shekhva mas vitsats mogesurbat personalura taros gashlas shegizliat damireko damimesijot da vtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro tkventsave shekitkhobse tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli anu sheiaragebuli WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi. Damireket 599 577 343. Ai ese. Tkveni iknebit shemkitkveli, me viknebit tarologi da akidev taro, kho, shuashi ikneba taro. Dasvalt shekitkvas, amovirebt kartebs da gavshiprav tkvens tvalcin. Aiseti konsultatsia chatardeba videos arit online-shi. Minda gisurot jamtveloba, bedinireba, kargatqopna da khtishetsevna konodet. Momoval shekhvedramde.